კოალიცია ქართული ოცნების წევრებმა ცაგერის რამდენიმე სოფელი მოინახულეს მაჟორიტარობის კანდიდატთან ერთად შეხვედრა სოფელ ზუბში, ალპანასაცა და საირმეში გაიმართა. მობილური ჯგუფის წევრებმა მოსახლეობას კოალიციის პრიორიტეტების სოფლის განვითარების პროგრამა გააცნეს. ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ადგილობრივებს არჩევნებში მონაწილეობა და საკუთარი არჩევანის გაკეთების დენა უწოდეს. ხდება აბსოლუტური იგნორირება კანონის და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების წარმომადგენლებთან არანაირი არჩევითი ორგანოა და არანაირი უფლება არ აქვს, რომ ხალხს მოახვიოს თავისი აზრები და კეთილგანწყობა თავისი ნაციონალების მიმართ. დადიან კარდაკარ, აშინებენ ამ ხალხს და ეუბნებიან, რომ არ უნდა გამოვიდნენ შეხვედრებზე.